გვერდულად იყავ. აა. მოტრიალე კი მოდი. ხო. გადამართლდა და ხო, მეც მოვიკითხე. ერთი მუშაობდა? გატბორვის მიზეზებს და თვითონ იმ შედეგს, რაც მოხდა, სწავლობს აჭარის ხელისუფლება. ჩვენ მოვედით აქ, რომ ხარში ამოუდგეთ ჩვენს აჭარის მთავრობას, აგრეთვე იმისთვის, რომ გვენახა როგორ მიმდინარეობს სამუშაოები. პირველ რიგში ბუნებრივია მოვინახულეთ დაზარალებული. ის არის უაღრესად მადლობელი იმ მაშველის, რომელმაც ძალიან კარგად იმუშავა, უაღრესად მადლობელია იმ მედპერსონალის, რომელიც ასეთი დიდი ყურადღებით მუშაობს მასთან. ეს არის ჩვენი ყველას ერთდროული პრობლემა, რომელსაც ერთად უნდა გაუძღვეთ და ერთად უნდა რაღაცნაირად გადავწყვიტოთ ეს პრობლემა. და ჩვეულებრივ კი რაღაცა კითხვა იყო ამაში, რომ რა არის მიზეზი, რაღაცა ის სხვა რა არაფერი. 24 წლის შეიძლება განმეორდეს ეს. ნუ შეიძლება ამ მასშტაბით არა, მაგრამ მაინც რომ მზად ყოფილიყო. ზიანს იტყვით, ხო უკვე? ზიანსაც ვიტყვით და ვემზადებით.